მერა მერა ფუფარაძე არის შაბათ სპორტული საღამში გამის მერა საღამში გამის მოწვევისთვის და ხო ნუ შენი ადამიანი რომელმაც აი ყველა ეს ემოცია გამოსცადა დილიდან არა მხოლოდ მატჩის დროს იმდენ თან მატჩს ესწრებოდი ჩვენ ეს შემძენით და შენ გეკუთვნოდა აბსოლუტურად გასწავებით ჩემგან და თამარი ხო კი ნამდვილად და მერაბი მუშაობდა იმ ღამეს ეთერში ზუსტად მე მომიწია რომ ეთერში ვყოფილიყავი სულ სხვა გადაცემით მაგრამ ველოდებოდით ყველა ერთად ამ მატჩის დასრულებას და აი ნამდვილად წარმოუდგენელი იყო რომ ჯერერთი რომ ძალიან კარგად მოგქონდა ის მუხტი და ემოცია ნამდვილად რაც ტრიალებდა იქ სტადიონზე და შემდეგაც უკვე გულშემატკივრის მაგრამ აი მერაბ ეხა გავიდა ხო უკვე რამდენიმე დღე და აი ამ გადასახედიდან მოდი რომ შევაფასოთ ის დღე აი რა იყო ის დღე ჩვენთვის და რა არის 26 მარტის საქართველოს დღე იყო და არის და იქნება ჩვენი ქვეყნის ისტორიაში არამხოლოდ ქართული სპორტის და ნუ ფეხბურთზე აღარსაო ზოგადად ქართული სპორტის და ზოგადად საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მაინც რაღაც დავაზუსტოთ იმიტომ იქ იყო ბევრი თარიღი თუმცა ეს 26 მარტი რა თქმა უნდა ოქროსასოებით შევა და ბუნებრივია რომ ეს არის საერთო ზეიმი მე იქ რაც ვნახე დაწყებული დილიდან ჯერ ვიტყვი იმ ღამეს რაც ვნახე ეგეთ მსგავსი აბსოლუტურად არასდროს არაფერი მინახავს რა ზეიმიც ქალაქში იყო სტადიონზე შევარდნილე გულშემატკივარი ზუსტად იმ მომენტში ჩავერთე ეთერში და მართლა არ მახსოვს რა ზეუბრობდი ეთერში იმიტომ რომ ისეთი ემოცია იყო იმ სიტუაციის აღწერა უბრალოდ წარმოუდგენელია ისეთი რამ ხდებოდა დინამო არენას მინდორზე თუმცა აი რაღაც მომენტები მახსოვს რომ გამოვყავი და რაღაცები შევაჯამესავით ჩემებურად და ეს ემოცია რომელიც ცოტა რაღაც პერიოდულობით ხმა მიწოდებს ეს ჟურნალისტი მაინც იყო მე ხო მე ცაზე მაქსიმო ზარფული იყო აი წარმოიდგინე მე რა შეეხო ამდე ხალხში იყავი და ეს ემოციები და მუხტი გადმოდიოდა და გამოხატავდი და შეგეძლო მე აქ სტუდიაში მარტო ვიყავი ისე მინდოდა რომ ეს ემოცია ძალიან მაგრად გამომეხატა მაგრამ თან აი მორიდებულად გამოხატავდი იმიტომ რომ აი მაინც მარტო ვიყავი არი ფიქრობ რომ გავგიჟდით ახაც ბავშვები მე ხო ესეთი ვითარება იყო ბიჭებიც ესე უყურებდნენ არა მართლა საოცრება იყო აი მართლა საოცრება იყო და კი და აი წეხანაც აღნიშნე მერამ და მე მგონი აი ეს იყო აი რაღაცა რაც გამოარჩევდა სხვა ყველა წინა თამაშისგან რომ დილიდან შენ ყველა გამოშვებაში ერთვებოდი ხო და გულშემატკივრების კომაგების აქტიურობას მომზადებასაც აჩვენებდი და აი როგორი მუხტი იყო გამარჯვების მუხტი ხო თითქოს თავიდანვე იგრძნობოდა დღის განმავლობაში სხვადასხვაეს არა მხოლოდ თელ დღის განმავლობაში წინა დღეების აი ლუქსემბურგთან გამარჯვების შემდეგ 21 მარტის შემდეგ ხო ლუქსემბურგზეც ეთერში ვიყავი და 18 ისაც მე ვარ ეთერში და უკვე გელოდები რომ მოკლედ ესეთი ისტორიული თარიღები და დაგვემთხვა და ძალიან სასიამოვნოა რა თქმა უნდა და ნეტა ეგეთი ბევრი თარიღი ჩვენ სპორტში და ზოგადად ჩვენი ქვეყნის რა თქმა უნდა აი 21 მარტიდან მოყოლებული რომ როგორც კი დასრულდა ის თამაში ჩვენ სასარგებლოდ აი იმ საღამოდან თითქოს რაღაც ახალი ამოსუნთქვა დაიწყო 26 მარტის მზადებისთვის და აი განწყობა ისეთი იყო რომ მე ვისაც ვესაუბრებოდი და ვისთანაც მქონდა კომუნიკაცია ეს გულშემატკივარი კი არ იქნებოდა ჩვენი კოლეგები იქნებოდნენ ოჯახის წევრები ვინც არ უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად ყოველას განწყობა იყო რომ 26-ში რა ხო ვიგებთ და აბანთელი შემართება და ყველაზე მაგარი რა არიცით რომ ეს შემართება ჩვენგან ხო მიდიოდა ნაკრების ნაკრებთან და ბიჭებთან და ისინი გზნობდნენ ამ ყველაფერს მაგრამ მათგანაც ის შემართება მოდიოდა რაც ესეთი იშვიათი რაც გვაკლდა ბოლო წელს ამიტომ დასრულდა თუ არა თამაში თქვენ მოგიძვნეს ანუ მთელი არსებით იმ დროს მამარდაშვილის აი ეს ქმედება და პირდაპირ თქვენთან წამოვიდნენ ხო და ეს წინა მზადება იყო აი 26 22 მარტიდან 21 თავი დავანებოთ ჩაი არა იმ დღემდე 22 მარტიდან აი მოთამაშეებიდანაც მოდიოდა ის მუხტი რომ ჩვენ მზად ვართ კი ჩვენ მზად არ ვიყავით 2020 წელს კი ბევრი ხელშეკრულების მე ვუყურე თამაშს მერაბ და ფსიქოლოგიურადაც როგორ ეტყობოდათ აი როგორი თავდაჯერებულები იყვნენ და როგორ აი ღირსეულად იქცეოდნენ მოედანზე ერას გულისხმობ იცი აი საბერძნეთის გუნდის არაერთი აი თითქოს რაღაცა პროვოკაციების მცდელობის მიუხედავად ხო საბერძნეთის ნაკრები და აი ამ ფორმაციის ნაკრები განსაკუთრებით ცნობილია იმით რომ შეიძლება წამოგაგოს პროვოკაციას და შენ
ძალიან გამოცდილია. აჰა. ყავს ფეგმურთელები, რომელთა დაბალანსებულია, კი ჩვენ ყავს უკარაცხელია მამარდაშვილი და ქოჩერაშვილი ასე შემდეგ ძიუაცა. მაგრამ თითქოს უფრო დაბალანსებული ნაკრები არის იყო, რომელიც შენზე გამოცდილია და უფრო შეიძლებოდა რაღაც მომენტში ისეთი რაღაც გაეკეთებინათ, რომ ცოტა გამოიყვანეთ წყობიდან. ესეთი დისციპლინებული ნაკრები მე ჩვენი არ მახსოვს, იმიტომ რომ არის ბუნებრივია გამოითქმებოდა ბრაზილიის სოციალურ ქსელსაც ამოწმებდი სულ რომ რატომ იყო ესეთი გადაწყვეტილება თუ ასე შემდეგ, მაგრამ სინამდვილეში სწორი გასაგებია. კითხვები შეიძლება მე ჩვენ თითოეულ ჩვენგანს ჩვენში დაგვჭირს, რომ რაღაცა აი პირობითად აზაროვი რო არ გამოიძახა ამ სანაკრებო ამ თამაშებისთვის, მე შეიძლება დამჭირს კითხვები და ამ კითხვებზე რაღაცა ოდესღაც შეიძლება მივიღოთ პასუხი, მაგრამ შედეგი დადგა. შედეგი გამოიღო ამ ყველაფერმა საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზეა და ეს კითხვები კი ბოდიში შეხლავ ეს კითხვები შეიძლება ჩვენ კი გვრჩება, მაგრამ ხელები წამწევია რაზია. შედეგით უნდა ვიმსჯელოთ, რა თქმა უნდა, და მე რა, აი შენთან მინდა ესეთი კითხვა დაგისვა, როგორც ძალიან გამოცდილ, კომპეტენტურ ადამიანს, ვინც ძალიან კარგად ერკვევა სპორტში, ძალიან კარგად იცის ჩვენი ნაკრების ბიჭების ისტორია. ეხლა მე მაგალითად იმ დღესაც ვაღიარე შენთანაც და ვამბობ, რომ არ ვიცოდი ნამდვილად, ეს ფეხბურთელები ჩემთვის იმ დღეს იყო აღმოჩენა არა მხოლოდ ის, რომ ძალიან კარგად ითამაშეს, ჩემთვის ამ ადამიანების სხვა მხარეც ნამდვილად აღმოჩენა იყო, თუნდაც მათი ძალიან ზუსტი, ძალიან სწორი, ძალიან ღირსეული გზავნილები, რომლითაც აი გამარჯვების ეიფორიამ შეიძლება რაღაცა იმოქმედოს, თუ ძალიან სწორი ღირებულებები არ გაქვს, ხო? და ის პირველივე გზავნილი, რომ აფხაზეთი საქართველოა და სამაჩაბლო საქართველოა, მე თითქოს აღმოვაჩინე ეს ბიჭები, რომ არა მხოლოდ ღირსეული ფეხბურთელები, ღირსეული მოქალაქეებია. შენთვისაც აღმოჩენილი იყო ეს. ჩემს სხვადასხვა აი ეს მარტის შარშანდელი ამბების, აი რუსული კანონის და ასე შემდეგ, აი პერიოდში ძალიან ბევრმა სპორტსმენმა აქტიურად და ამ მოთამაშეების გუდუც იყო. გუდუც იყო, კი, და ამ მოთამაშეების ძალიან დიდი ნაწილი სწორედ აი Facebook თუ Instagram სტორებს თუ სტატუსებში გამოეხმაურა ამ ამბოს. ეს შეიძლება აღმოჩენა არ ყოფილიყო, მაგრამ ამ ადამიანებს ეტყობათ, რომ თქვი რა, უბრალოდ მეგობრების წრეში თქვი რა, რამდენიმე იმ თამაშის მერე, რომ აი ესეთი თამამი განცხადებები, თამამს გულისხმობ, აი თავისუფალი უკომპლექსო ადამიანები არ, ან კომპლექსები არ აწუხებთ იმის, რომ გასახთელში მაგალითად რომ შეიძლება არც ერთმა ცეკვა არ იცის, მაგრამ ცეკვავენ, ეს კარგია, რაჯობია ამას, ის რომ ამ სპორტსმენებს ნამუშევარი აქვთ იმაზე, რომ მედიასთან რო გამოდიან დალაგებულად, აბსოლუტურად ნორმალურად გესაუბრებიან და ეს მოაქვს თავისუფალ და დამოუკიდებელ ქვეყანაში ცხოვრებას და თავისუფალ თაობას, მოდი მე რა თქმა უნდა გადავიდეთ უშუალოდ გერმანიაში გამგზავრებაზე, ვთქვათ რომ უკვე ივნისია, ყველა ის გვაქვს ბილეთი, ასეთი ოცნება მაინც ხო შეიძლება გავაჟღეროთ. რას ნიშნავს საქართველოს ნაკრებისთვის ზოგადად ევროპაში თამაში, მით უფრო გერმანიაში თამაში, ფეხბურთის სამშობლოა და ნუ ფაქტია რომ ძალიან დიდ გამოდიდებელი შუშის ქვეშ დააკვირდებიან მათ. ერთ-ერთი დებიუტანტი. კი, ამთან ამაზეც ვისაუბროთ და შენი ასე ვთქვათ პროგნოზის გვითხარი შანსების შესახებ. ნუ წინასწარ კი არაფრის თქმა არ არის, ხო, მაგრამ რატომაც არა, იქ რო ჩავიდეთ და რაღაცა ჩვენი სურპრიზებით ჩავიდეთ. რა თქმა უნდა, ყველაფერი ფეხბურთის თამაში, იმ დღეს ბავშვის ბიზნეს ბარათაშვილი ამბობდა, რომ ფეხბურთის თამაში რომ ამბობთ, რომ ფეხბურთის თამაში ყველა მისწავლოა, თვითონ ხო ჩვენ ვისწავლეთ და რატომაც არ შეგვიძლია რომ ვიღაცა გავამწაროთ ესე პრობლემაში. და შეიძლება გერმანიაში გამგზავრებას და ამ ნაკრების გერმანიაში ჩასვლას ევროპის ჩემპიონატზე, ეს კიდე ცალკე კარი იხსნება საქართველოს ნაკრებისთვის და მოთამაშეებისთვის, იმიტომ რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან როგორც კი აფრინდება თვითფრინავი და გამგზავრება გერმანიისკენ, იქ უკვე ჩვენთვის არა მხოლოდ ევროპის ჩემპიონატი იწყება, ჩვენთვის იწყება უდიდესი ზეიმი. როცა ჩვენ ვართ დებიუტანტები და თითოეული წამი გატარებული ევროპის ჩემპიონატზე ჩვენთვის იქნება ზეიმი. აი სწორედ იმ სტადიონში ვადევნენ და ხაც ბატონო ერთ-ერთ ასეთ მოედანზე. ეს გერმანიის ხენი იყო, სადაც სხვაშორის ლეონ კობიაშვილს ძალიან დიდი პერიოდია გატარებული, შალკეს ერთ-ერთი გამორჩეული მოთამაშე იყო იმ პერიოდში, როცა თამაშობდა აქტიურ ფეხბურთს და ლეგენდაც თამამად შეიძლება ითქვა. ეს ალიანსალენა მიუნხენია, აქ არ გვიწევს თამაში, თუმცა
რაც შეიძლება ითქვას, აი ძალიან ბევრი გზა იხსნება რა, მართლა, იმიტომ რომ ერთ-ერთი დებიუტანტი ხარ, ხარ ნაკრები, რომელსაც ყავს გიორგი მამარდაშვილი და ხუჩა კვარაცხელია და მაინც ამურზე გაკეთდება აქცენტი, თუმცა ყველა უკვე იცის ბუდუზის ძუძუ, რომელიც გერმანიაში თამაშობს კალთებს, როგორ დახვდნენ უშინ ემოციების მეორე ეტაპი დაიწყო, უყურებდი ამ კადრებს, წერლები მომდიოდა ჯერ 26 წარ მომინდელებია და დაიწყო ახალი. ეს ყველაფერი გაძლევს შესაძლებლობას, რომ წნეხის გარეშე ჩახვიდე, ითამაშო, არავინ არ ხთხოვს შენ რო ჯგუფიდან პირობითად გახვიდე და რაღაც სენსაციები მოახდინო, თუმცა ეს ჩაულები ამბობა ფეხბურთია და ყველაფერი ხდება, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, მაგრამ წნეხის გარეშე რო ჩადიხარ და ორმაგი მოტივაციით რო ჩადიხარ, იქ ქოჩორაშვილი ლევანტეში თამაშობს და გაკვირდება, აკვირდება ამდენი ადამიანი და აკვირდება ამდენი საფეხბურთო ექსპერტი და აგენტი დააკვირდება და რატომაც არა რომ ამ ევროპის ჩემპიონატის შემდეგ ერთი საფეხურით მაღლა ლევანტეს მაგივრად პირობითად წავიდეს ლა ლიგის ესპანეთის ჩემპიონატის ცოტა უფრო მაღალი დონის გუნდში, რატომაც არა, იგი არარეალისტურად ნამდვილად არ გამოიყურება, რამდენი მაგალითი შეგვიძლია მოიყვანოთ რომ ევროპის ჩემპიონატმა სხვადასხვა ფეხბურთელს დებიუტანტი ნაკრების თუნდაც გაუხსნა გზა და ეს არის ჩვეულებრივი საფეხბურთო პროცედურა ერთ-ერთი და დარწმუნებული ვარ თითქმის რომ ჩვენ ნაკრებსაც ეს მომავალი, ჩვენ ნაკრების მოთამაშეებსაც ეს მომავალი ეკნებათ, ყველა თუ არა ბუნებრივი რამდენიმე გამორჩეული ფეხბურთელი აუცილებლად უკეთეს გუნდში გააგრძელებს კარიერას. და ამას უნდა დავამატოთ ისიც, რომ რად ღირს, როდესაც შეივსება ტრიბუნები და იქედანაც გაიგებენ ბიჭები იმას, რომ შენთანა ვარ, ნუ გეშინია და ზღაპრის ბოლო. თქმა უნდა, სხვათაშორის მე იქ სტადიონზე ალბათ კი არა, კვეკოშკირის გოლის მერე ძინა ასოცუტი საერთოდ აღარ მახსოვდა და სახში რომ მივედი იმ ღამესაც და ამ რამდენიმე დღის განმავლობაში რამდენჯერმე გადავახვიე და უყურე ამ თლიანად ასოცუნ გადახოვები, რა თქმა უნდა. Ну 11-იანების სერია 1-20 ჯერ მაგნანახი უკვე, მაგრამ იქ ერთი მომენტია ასოცუტი რომ თავდება და სტადიონზე ისმის ტელევიზორიდან საუც აი მაქს ექს მიგერა და ტელის იწებენ კომაგები. ხო, რაღაც საუნდტრეკად სტადიონი ყובה. ისე ისმის ტელევიზორში რომ თელი ცხოვრება რომ უცნებად ქონდა რომ აი მაგალითად ლივერპულის სტადიონი ენფილდი რომელიც ცნობილი არის უგულნეო ვოკელონს რომ ღერი თელი სტადიონი, აი ესე ისმოდა, საოცარი ატმოსფერო იქნებოდა და ტელევიზორიდან უბრალოდ დავაფიქსირე, იმდენად სასიამოვნო იყო ეს ყველაფერი და იმდენად რაღაცა საამაყო იყო რომ შენთან დინამო არენაზე შე რო იმ თამაზე მუშაობ, გულშემატკივრის რანგში არ გულის, ჩემ შემთხვევაში უფრო მუშაობ, ეს იმდენად საამაყოა ჩემთვის და მე გოპატივი რომ ამ თამაზე ყოფილიყავი მოკლედ ჟურნალისტად და კარგი ამბებით ჩაგვერთვები პირდაპირ ეთერში. მერაბ, მადლობა შენ. მადლობა თქვენ, კიდევ ერთხელ ლოცავ ყველას ამ დღეს წარმატებას და ეს არის პირველი ნაბიჯი იმის, რომ ყველაფერი გამარჯვება. მადლობა მერაბ, უმისი მადლობა შენ ყველაფრისთვის და მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენ ბიჭებს იმისთვის, რომ აი ასეთი სიხარულის და სიამაყის გრძნობა მოგიტანეს. რომელიც ძალიან გვეკლდა იმ გამარჯვებისგან მოგვრილი სიხარული ამ ქვეყანას საან დიდი ხანია აკლია და განუცდია და როგორი კარგი ყოფილა, როდესაც აი ასეთი სიამაყე და სიხარული გამარჯვების გრძნობა გიპყრობს და ახლა